გავაგრძელოთ შეკითხვებზე პასუხი და შემდეგი შეკითხვა არის, როდის შემიძლია გავაფორმო შეკვეთა? ანუ ყოველ დღე, როგორც ჩანს, ყველა კომპანიაში არ შეიძლება შეკვეთის განთავსება, რაღაც კონკრეტული დღეებია. ჩვენთან ეგრე არ არის. ჩვენთან შეგიძლიათ ნებისმიერ დღეს გააფორმოთ შეკვეთა. მაგრამ მიღება არის კვირაში ორი დღე. ყველგან ორი დღეა, უბრალოდ დღეებია სხვადასხვა. მაგალითად, თბილისში შეკვეთა მიეწოდება სამშაბათს და პარასკევს, სააგენტო პუნქტები მაქვს მხედველობაში, ბათუმსა და რეგიონებში ოთხშაბათს და შაბათს და გარდაბანში და რუსთავში მიეწოდება ორშაბათს და ხუთშაბათს. ანუ საწყობმა რომ თანმიმდევრულად, ანუ ისეა დღეები გადანაწილებული, რომ არც ერთი რეგიონი არ შეფერხდეს და ერთი და იგივე დღეს, ვთქვათ, ანუ არ დაიტვირთოს კურიერები და სხვადასხვა მხარეს განაწილებულია აი ესე. რა თქმა უნდა, სახლში მიწოდება დამოკიდებულია იმაზე, რომ როდის გააფორმებთ, ნუ შაბათ-კვირა თუ არ დაემთხვევა, იმიტომ რომ შაბათ-კვირას არ მუშაობს ფოსტა, თქვენ შეკვეთას როცა განათავსებთ სახლში მიწოდებას და გადაიხდით, მეორე დღეს მოგროვდება თქვენი შეკვეთა, შემდეგ გადაეცემა საქართველოს ფოსტის კურიერს და საქართველოს ფოსტა 4-5 სამუშაო დღეში აწოდებს, ნუ გააჩნია, რა თქმა უნდა, სად ცხოვრობს, როცა ქალაქია, უფრო ბევრად მალე მიეწოდება, ვიდრე ვთქვათ რეგიონებს. ეს ანუ ჩვენთან შეკვეთის განთავსება შეგიძლიათ ნებისმიერ დღეს. ანუ ესეც არ არის რაღაც კონკრეტული დღეები შეკვეთის განსათავსებლად. ჩვენთან ნებისმიერ სრული თავისუფლება გვაქვს მოკლედ.